მოგესალმებით ყველას და თქვენ მყოფებით ჩემს YouTube არხზე არიელაზე. და დღეს ამ ვიდეოში იღებს ლიზი, მესამე ლიზი. ელენე. Hello. ამბავს ვერ გაიგებს და დღეს ჩვენ ერთად შევჭამთ ფეხს. ამ ამბავს ვერ გაიგებს და დღეს ჩვენ ერთად შევჭამთ ფეხს. და ჩემი დეიდაშვილი ანასტატია. მარტო შენი? ანასტასია. ამბავს ვერ გაიგებს და დღეს ჩვენ ერთად შევჭამთ ფეხს. ამ ამბავს ვერ გაიგებს და დღეს ჩვენ ერთად შევჭამთ ფეხს. მოკლედ ანასტასია. მოკლედ ლიზი აღარ გვინდა და დღეს არის ვიდეო, ვინ უფრო კარგად მიცნობს, ჩემი და თუ ჩემი დეიდაშვილი. მე არც ერთზე არ ვდები იმას, იმიტომ რომ ვიცი რომ ვერც ერთი ვერ უპასუხებს იმ კითხვებს, რაც დევს ამ ჯამში, იმიტომ რომ ძალიან ძნელი კითხვებია და ვერც ერთი ვერ გასცემს ამ კითხვებს და დარწმუნებული ვარ რომ ვაფშე არც ერთი არ მიცნობს და ადამიანები არიან რომლებსაც პირველად ვხედავ და ამიტომ წავედით. კარგად. რა? იქ ჯობი და ჯობილიყო დაჯდომა. ლიზი ეს საჭოლისტი კაცი. ელენე იღებს. დასრიალე. უი, უი. სამდე ეს ვიდეო დაიწყება. გამომიწერეთ, დალაიქეთ ეს ვიდეო და დაწერეთ თქვენი აზრით. თქვენი აზრით დაწერეთ კომენტარებში თქვენი აზრი, რომელი არის, რომელი უფრო კარგად მიცნობს, ელენე თუ ანასტასია. მე. მოკლედ რომ იცოდეთ ორივე ერთნაირი ასოკობის, ანუ ორივე 8 წლისაა მოკლედ რა, ორივე 8 წლისაა, ამიტომ ერთნაირი ჭკუა გონება აქვს და ერთნაირი ფიქრები იმედი მაქვს. ის მესამე კლასშია, ეს მეორეში. მერე რა, 8 წლისები არიან ორივე. საგანაში ეს ფუჭე დიდია. მოკლედ დავიწყეთ პირველი რაუნდი და რადგან ანასტასია ერთი კლასით დაბლა ვიდრე ელენე, ანასტასიამ ამოიღოს პირველი ფურცელი, ამოიღე და მომიღე. მანახე, მანახე. ესე იგი, პირველი კითხვა არის გამო დავაგვიანებდი უფრო? ანუ სანამ მაგალითად ვიღაცამ დამპატიჟა, რის გამო დავაგვიანებდი უფრო? ტანსაცმლის არჩევით თუ მაკიაჟის გაკეთებით? დაწერეთ თქვენი აზრით. ტანსაცმლის არჩევის გამო დავაგვიანებდი თუ მაკიაჟის მე გამო? ვიცი პასუხი. პასუხი, ეხლა ვნახო. მიწერია სადღაც. მოკლედ, სამ თვლაზე ამოწევთ ფურცლებს. 1 2 3. შენ რა გიწერია? ტანსაცმელი, მაკიაჟი და სწორი პასუხი არის მაკიაჟი. აზრს არ დამიგვიანებია ტანსაცმელი. რომ მივიხარ? მოკლედ, ერთი ქულა მიდის ანასტასიაზე და მე მგონა ელენე გამოიცნობდა და აჰა, ამან ვერ გამოიცნო. ხო, შენ დაწერე მინუსი, შენ დაწერე პლუსი და დადეთ პლუსები. აქ რა გავაკეთოთ? აი ეს პლუსი დაწერეთ. აქ დაწერეთ. ხო, მოკლედ, მეორე რაუნდი. მოკლედ, მეორე რაუნდი, ელენე ირჩევს ფურცელს და შემდეგი კითხვა არის მერე მე ვრჩევ. ჩემი საყვარელი დღესასწაული, ანუ მაგალითად დაბადების დღეა ჩემი საყვარელი ახალი წელი, აღდგომა, კიდე რა რეებია? კიდე რეებია, არ ვიცი, კიდე რა არსებობს. კაი, всё, წავიწყოთ. კაი, მიდი დაწერეთ თქვენ ეს რა არის ჩემი საყვარელი. დაბადების დღე, ახალი წელი თუ აღდგომა თუ კიდე რა არის? აღდგომა არის ჩემი სასაყვარელი, მე ვიცი უკვე. მაგას არ დავწერ, დავწერ. ელენე დაწერე შენ? ახალი წელი იმედია. ანუ ნუ ამბობთ რა. ხო, თქვა. დას მე რას აბა, სამ თვლაზე აწიეთ. 1 2 3. დაბადების დღე, ახალი წელი. რა თქმა უნდა, დაბადების დღე, ახალი წელი არ მიყვარს. მეზის დღე რა. დაბადების დღე მიყვარს. შენ დაწერე მინუსი, შენ დაწერე პლუსი. მესამე რაუნდი, ანასტასია ირჩევს ფურცელს. აბა, უკვე მაინტერესებს რა კითხვა არის. რამდენი ფოლოვერი მყავს YouTube-ზე? აი ამ კითხვას, რომელიც ვერ გასცემს ეგ მეც არ ვიცი. ვინც უფრო ახლოს იქნება იმას. ვინც უფრო ახლოს იქნება, თქვენი აზრით აბა წავიდა. 100, 1, 1000, მილიონი, 3 მილიონი, 5 მილიონი. მილიონი ვერ გიყოლება. ხო, ვიცი. მილიონი თუ მეყოლებოდა, აქ არ ვიჯდებოდი ხანაღდათ, არც სკოლაში. 1 2 3 აწიეთ. რა 100? აბა დაწერა 100, აბა 1000, რა თქმა აი პროსტა პროსტა რა თქმა უნდა, ანუ არც ერთს არა გაქვთ სწორედ რო აი შენ იძახდი რომ 200-მდე დავჭა. 1900, 1900. მე ანუ ამას რო ახლოს აქვს. ნუ ელენე ახლოს აქვს, აი 1 2 1 ანასტასია დაეწიე. შენ მინუსი, შენ პლუსი. და მეოთხე რაუნდი. ეხა ელენე ირჩევს ფურცელს. ნახოთ რა მოვა. ტაკ, აბა ნახოთ რა ამოიღო ელენემ. რა სუპერ ძალა მინდა? ანუ აი სუპერ ძალა. მე ვიცი. მე არ ვიცი ხო ნუ ხო. ანუ სუპერ ძალა იცით რა არის ვაფშე? კი. ხო და რა სუპერ ძალა მინდა თქვენი აზრით დაწერეთ. ოღონდ ეს არის ნაწილ-ნაწილში თვითონაც რო არ იცი. ვაიმე, არ ვიცი. Sama lama duma lama you assuming I'm a human. What I gotta do to get it through to you? I'm superhuman, innovative, and I made a rubber. 1 1 2 3. ჰე ჰე. წყალი? არც ერთი არა სწორი. მე მინდა ეხლა გეტყვით რა. არა. მე მინდა დროის დაპაუზება და ყველაფრის ცოდნა. აი ყველაფერი ვიცი და დროის დაპაუზება. მერე რა არ მოკლედ, შემდეგი მეხუთე უკვე რაუნდი. ეხლა ანასტასიას ამოაქვს ფურცელი. ამოაქვს კი არა და იღებს ანასტასია იღებს ფურცელს. ძალიან ბევრი ფურცელი გვიდობს აქ. აქაც არის ფურცლები. ანასტასია ამოიღე ფურცელი. ამოვიღე უკვე. მანახე, მანახე, მანახე. შემდეგი. ამ მიმჟავდა პირი. რას არასდროს არ შევჭამდი მილიონით რომ მოეცათ ჩემთვის. ვაიმე. აი აუ, ძალიან რას არასდროს არ შევჭამდი მილიონით რომ მოეცათ ჩემთვის. აუ, ჩემი არა. მოკლედ სამ თვაზე აწიათ. 1 2 3 აწიათ. მე სამი მიწერია. ვაი. ესე იგი ტოლმა, სუში ტოლმა, თევზი. არც ეს არ მაქვს სწორი. მე არასდროს, აი არასდროს ეხლა გეტყვით. არ შევჭამდი მუჟუჟს. აი ეგ რა არის? პროსტო გული მერევა. აი აქ გამოჩნდება ვინც არ იცის რა არის. აი აჯობს გული მერევა. გული მერევა. აჯობს ამჯერად შევჭამდი მაგას ერთ იმაზე. რა გავიხსენე? არა, მაგას ყველაფერს შევჭამდი 1 მილიონი რომ მოიცით, მაგრამ აი მაგას არასდროს არ შევჭამდი 1 მილიონზე და 10 მილიონზეც პროსტო. მეექვსე რაუნდი, მეექვსე რაუნდი. არა, მეექვსეა, მეექვსეა. მეექვსეა. აა, შემდეგი. მეგობრებო, შემდეგი ანასტასია ნუ იყურები. თუ ვიქნებოდით ცხოველი, რომელი ცხოველი ვიქნებოდით? მე ვიცი, მე ვიცი, მე ვიცი. დაწერე თუ იცი. ძაღლი. დაწერა. ნახოთ. ანუ შენ არ გიყვარს ცხოველები? ხო, აი ესა ყველაზე ძნელი კითხვა ჩემი აზრით, იმიტომ რომ მე არ მიყვარს ცხოველები და აი რომ ვიქნებოდით ცხოველი. რომელი ცხოველი ვიქნებოდით? მოკლედ, 1 2 3 აწიეთ. კატა, ძაღლი, რა თქმა უნდა კატა, ხალხო, სახლში წევს და არაფერს არ აკეთებს. კატა. მერვე რაუნდი. რა მე მეშვიდე. ეხლა მეექვსე იყო და ეხლა მეშვიდე. მე მერვეზე გადახტა. მეშვიდე რაუნდი. ვაფშე არის მიდი ანასტასია. ხო და მეშვიდეა. მანახეთ მეგობარო. ყველა გიყვარს. ყველაზე ძნელი კითხვები დარჩა მე მგონი ახლა. რომელ საათზე ვიძინებ სულ? აი სულ სკოლაც რო არც არის სკოლა არ არის. დასვენება არა დასვენება. ღამის 5 საათზე. დილის. მოკლედ, აი რომელ აი სკოლაც რო იყოს, აი დაწერეთ მეგობრებო რომელი საათი. ჩამოიწერეთ მეგობრებო დაჯექით, არა ეს? გეტყვით მეგობრებო დაწერეთ. მგონი ეგ ხო? ეს ეხლა მართლა 10 თუ დაწერს აი ეს ბავშვი. ეგ რა? ეგ რა? კი. ალბათ. 1 2 3 აწიეთ. ორზე ორ წუთებზე. ორი წუთებზე. აა ორზე მიწერია და ორის წუთებზე. ხო, ორზე ორზე მოკლედ. სკოლა არ არის სკოლა, დასვენება არ არის დასვენება, სულ აი როცა მომიდება ორზე და სამზე დავწვევ, შემდეგ უკვე გვენდ. ამიტომ ორივემ გამოიცნო სამი, სამი, მე გავიმარჯვე ხალხო. სამი, ორი. ანასტასია უნდა დაეწიო ელენეს, ორი გაქვს ამას სამი აქვს. ამა? შემდეგი რაუნდი. მერვე რაუნდი, ელენე ამოიღე. ესე იგი, შემდეგი კითხვა. რა ნახე რა არის? რაზე ვოცნებობ მე მომავალში? ანუ რა მინდა რომ მქონდეს მომავალში, ან რა მინდა რომ ვიყო, ან რა მინდა საერთოდ მომავალში. ესე მე ვიცი. ფრანცეთი. დაწერე. მე ვიცი. დაწერე. მე ვიცი. პრანჩეტი? მოკლედ, სამ თვაზე აწევთ. 1 2 3. ბომჟი. ბომჟი. და ჯერ ბლოგერი და კამერა. ბლოგერი და კამერა. ერთი ქულა კიდე აძლევს. 4 2 და ანასტასია მიდის. Gun, you got me jumping like. Boom shakalaka, boom shakalaka, boom shakalaka, boom shakalaka, boom. Boom shakalaka, boom shakalaka. მოკლედ, მადლობა რომ უყურეთ ამ ვიდეოს. დამოფოლოვეთ და ვიდეო და ვისაც მოგეწონათ.. მოგვეწოლა ანასტასია, დაწერეთ კომენტარებში. ბოლოა. და ახლა კი ყველას გემშვიდობებით, ნახვამდის. ყველა.